მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო. შეგახსენებთ, რომ ეთერშია გადაცემა ყველა ერთისათვის და მე მისი წამყვანით ამ უნდა გაგმიძე. დღეს ჩვენთან სტუმრად არიან, ალბათ უკვე თქვენთვის კარგად ცნობილი, არასამთავრობო ორგანიზაცია ახალი სულისკვეთების ლიდერები და დამფუძნებლები, ნიკო ოქროჯანაშვილი, გიორგი მიროტაძე და მათი აქტიური წევრი მაია რამაზაშვილი. თქვენ მე მოკლე ექსკურსით მინდა შეგახსენოთ ამ ორგანიზაციის შესახებ, რომ ეს ახალგაზრდები ძალიან აქტიურად მუშაობენ და ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას სრული პასუხისგებლობით, ისინიც ალბათ მომცემენ ამის უფლებას, რომ იბრძვიან საინგილოში მცხოვრები ჩვენი თანამემამულეების ინტერესების დასაცავად, მათი ყოფა ცხოვრების გაუმჯობესებისათვის და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და არსებითი არის და უნდა იყოს ალბათ ყველა ქართველისათვის, იმისათვის, რომ იქ ქართული სულისკვეთება, ქართული თვითყოფადობა არ დაიკარგოს და შენარჩუნებული იყოს ის ჩვენი ეროვნული ღირებულებები, რაც გაგვაჩნია. მოგეხსენებათ, რომ ძალიან აქტიური თემა ჰქონდათ ჩვენს წინა გადაცემაში, საკმაოდ აქტუალური, რაც ეხებოდა ჩვენი უძველესი სულიერი მემკვიდრეობის ნიმუშის, ჩვენი ისტორიული სიამაყის, ხულოვრისწმინდა გიორგის ტაძრის საკითხს. შეგახსენებთ, რომ ეს მე-13 საუკუნის უძველესი ტაძარი არის, რაც საქართველოს სულიერი ისტორიული მემკვიდრეობის ერთ-ერთ ღირსშესანიშნავ ნიმუშს წარმოადგენს და იქ სწორედ აი ამ ტაძრის გარშემო უამრავი პრობლემა იქმნება, რადგან აქტიურად მიდის მუშაობა იმისათვის, რომ ეს ჩვენი ძეგლი მითვისებული იყოს და აზერბაიჯანული კულტურის ძეგლად მოინათლოს. იქ მაცხოვრებელ ქართველებს ეკრძალებათ აქტიურად თავიანთი კონსტიტუციური უფლების, თავიანთი რელიგიური წამსის შესაბამისი რიტუალების განხორციელება ამ ტაძარში და მხოლოდ გიორგობაზე გარკვეული ლიმიტირებული დროით ეძლევათ საშუალება, რომ დაესწრონ წირვას. ამ საკითხებზე ჩვენ ადრე საკმაოდ ვრცლად ვიმსჯელეთ, მაგრამ დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ ის, რომ უკვე აი ამ ერთწლიანი მუშაობის შედეგად ახალგაზრდებმა საკმაოდ ბევრი აქტივაციები დააგროვეს და დღეს უკვე მომწიფდა მათთან ძალიან საინტერესო, მე ვიტყვი, რომ საკმაოდ აქტუალური და მნიშვნელოვანი იდეა, გადაიღონ ფილმი. და უკეთესად ამ ფილმის შესახებ ამბად თავად ისინი მოგითხრობენ. მოგესალმებით, მადლობა მობრძანებისათვის, მე ყოველთვის მოხარული ვარ თქვენი სტუმრობის და მე მინდა, რომ თქვენ ახლა მაყურებელს მოუყვეთ, უამბოთ, როგორ გაჩნდა ამ ფილმის გადაღების იდეა, ვის ეკუთვნის სცენარი, რა სახის ფილმი არის ეს, იქნება მხატვრულ დოკუმენტური თუ წმინდა დოკუმენტური ფილმი და რა მასალებზე დაყრდნობით აპირებთ, რომ ააგოთ? მოგახსენებთ, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ფილმი იქნება დოკუმენტური. ვინაიდან ეს ფილმის იდეა დაიბადა, მას შეოდესაც ჩვენ დავიწყეთ ორგანიზაციაზე მუშაობა. და ვინაიდან თქვენ კარგად ისე ჩვენ ორგანიზაციაზე მუშაობა დავიწყეთ, იმიტომ რომ არ იცოდნენ საქართველოში ახალგაზრდების 90% ამ კუთხის შესახებ. და ჩვენი მიზანი იყო ინფორმირება ახალგაზრდების. ფილმიც ამიტომ ამას ემსახურება დოკუმენტური და ორიენტირებული იქნება ახალგაზრდებზე. რადგან ჩემი აზრით უფროსმა თაობა უფრო ვიცის დღესდღეობით ჰერეთის შესახებ, ვიდრე ახალგაზრდებმა. ვინაიდან ეს ფილმი იქნება ნაჩვენები სტუდენტურ ფესტივალზე, გვინდა რომ ამომწურავი ინფორმაცია მივაწყოთ ახალგაზრდებს ამ დიადი კუთხის შესახებ. გიორგი უკაცავად ჩაგერთვები, რომელ ფესტივალს გულისხმობ, რომელ სტუდენტურ რომელიც ყოველწლიურად იმართება საქართველოს სტუდენტური ფესტივალი, კინოსახლი მართავს ესე სტუდენტურ ფესტივალს, რომელიც ყოველწლიურად იმართება, ეხლაც მიმდინარეობს სხვათა შორის. და ვინაიდან ჩვენ გვინდოდა ამ ფესტივალზე მოხვედრილიყო ეს ფილმი, მაგრამ უკვე ძალიან დიდი ხანია, დაახლოებით თვეებია ჩვენ დავასრულეთ პროექტზე მუშაობა, ჩვენ ზად ვართ გადავიღოთ ფილმი, მაგრამ არის ერთ-ერთი უდიდესი პრობლემა. რა თქმა უნდა, მივდივართ ისევ და ისევ ფინანსურ პრობლემებზე. გარკვეულწილად მოგეხსენებათ, ფილმს სჭირდება თავის ხარჯები, რომელიც ასე ვთქვათ, ჩვენი ჯიბი ვეწდება ამ ხარჯებს
და ამის გამო ვერ ვიღებთ ფილმს და ვართ ესე ვთქვათ მოლოდინში იმ კეთილი ღვთისმიერი ადამიანის ვინც დაგვეხმარება ამის გამო. თქვენი ხარს აღრიცხვა ალბათ პროექტი როდესაც დაამშავეთ აუცილებელი პუნქტი არის ხო ხარს აღრიცხვა. დაახლოებით ყველაზე ცოტა ყველაზე მცირე რა თანხა არის საჭირო იმისათვის რომ აი ეს გადაღებები დაიწყოთ. მინიმალური თანხა რომ ფილმი გადავიღოთ არის 3000 ლარი. Ну, ძალიან სასაცილო თანხაა. დიახ, მართლაც მიზერული თანხაა რო იტყვიან, მაგრამ ეს 3000 ლარი ამ თანხით ჩვენ შევძლებთ ფილმის მომავალი, რაც არის ჩვენი მიზანია, რომ ფილმი არამარტო ეროვნულ ფესტივალზე და ქართულ კინო სტუდენტურ ფესტივალზე იყოს ნაჩვენები, არამედ გაცდეს საქართველოს საზღვრებს. და ჩვენ გვაქვს, კერძოდ გერმანიაში ტარდება სტუდენტური ფესტივალი და მე როგორც სტუდენტი კინოტელერეჟისორის შემიძლია ჩემი ფილმი წარუდგინო იქ. მაგრამ ვინაიდან იქ უფრო არის მაღალი კრიტერიუმები, ეს 3000 ლარი არის მინიმალური, რომ დაგვეხმაროს. ჩვენ შევძლოთ გადავიღოთ ისეთი ფილმი, რომელიც არ იქნება მარტო საქართველოს დონის და არ იქნება მარტო ის, რომ საქართველოს კინოფესტივალზე იყოს ნაჩვენები. ამიტომ გვინდა რომ როგორმე ადამიანების გვერდში დგომოთ, ვისაც სურვილი ექნება დაუდგეს ჰერეც გვერდით, რომ გადავიღოთ ეს ფილმი და ვაჩვენოთ არამარტო საქართველოს, არამედ საზღვრებს გარეთ. ნიკა, შენთან გადმოვა შეკითხვით. რა მასალაზე დაყრდნობით მოიაზრება, რომ აი ეს ფილმი რა მასალაზე დაყრდნობით უნდა აიგოს? რა იქნება წარმოჩენილი ამ ფილმში მაინც? პირველში მოგესალმებით. ამ ფილმში წარმოჩენილი იქნება ეს ფილმი, ზოგადად იქნება დოკუმენტური სახის. ეს ფილმი იქნება ისტორიული. ამ ფილმში იქნება ღია და მნიშვნელოვნად ნაჩვენები ის არსებული რეალური სიტუაცია, რომელიც ჩემს კუთხეში ჩვენ და სამწუხაროდ არსებობს. ანუ მე როგორც ხვდები, ფილმი არ შეეხება მხოლოდ თანამედროვეობის საინგილოს. არამედ რაღაცა იწყებთ უფრო ისტორიული ექსკურსით, ხო? ისტორიიდან, ანუ ისტორიის წარსული საინგილოს არსებული სიტუაციიდან დაუწყოთ ჩვენ ყველაფერს და დღევანდელობამდე მოვაქცეთ ეს აისახება. ესაა მასალებს. თქვენ გააქვთ რაღაც გარკვეული მასალები? ვინაიდან ჩვენი მიზანია რომ სრულად მივაწოდოთ ინფორმაცია ამ ფილმით მაყურებელს, 1921 წლიდან დაწყებული ავსახოთ ყველანაირ სიტუაციას, რაც მოხდა ჰერეთში, რა ვითარებაა დღეს, თუმცა რა იყო 10 წლის წინ და რა იყო 20 წლის წინ. Ну, მასალებს რაც შეეხება, ეს არქივებში ინახება, არის რამოდენიმე მასალა, რომელიც მიგვიწდება ჩვენ ხელი, რომელიც საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ზოგადი ინფორმაცია კონდეს ადამიანს, თუ ეს კუთხე რა და როგორ მოდის. ანუ ეს არის დოკუმენტური მასალა თუ ფოტო მასალა? არა, დოკუმენტური მასალა, რომელიც არქივში ინახება. არა, დოკუმენტური ვიდეო მასალა, რომელიც არქივში ინახება და ან თქვენ უკვე ეს კარგა ფილმის აგებული გაქვთ გარკვეული მასალებით, როგორც მივხვდი უკვე ნამუშევარი გაქვთ ამ მასალებზე და რაღაცა მოძიებულიც გაქვთ და უბრალოდ ახლა ამ ყველაფრის თავმოყრა არის საჭირო. მაგრამ აი როგორ ფიქრობთ, გამომდინარე იქიდან რომ თქვენ ჩემს გადაცემაშიც და კერძო საუბრებშიც ჩვენ არაერთხელ აღიგნიშნავთ იმის შესახებ, რომ საკმაოდ სიფრთხილით ეკიდებიან საქართველოსთან ჩასულნების მიერ ადამიანს და მით უმეტეს ახლა თქვენ როდესაც უკვე იციან ასე თუ ისე თქვენი აქტივაციების შესახებ, რამდენად შესაძლებელი იქნება და არის თუ არა ეს რაღაც გარკვეულ საფრთხეებთან დაკავშირებული ფილმის აი ესე კამერით ჩასვლა და გადასვლა იმ ტერიტორიაზე და იქ ელემენტარულად ამ რეალობის ასახვა. ვფიქრობ, ეს არ შეადგენს არანაირ პრობლემას, გამომდინარე იქიდან, რომ ამ ფილმის მიზანი არ არის ის, რომ ორ ერთ შორის დაძაბოს ურთიერთობა და ჩააგდოს ინტრიგა. არის რაღაც საუბრები ამ ფილმის ირგვლივ, თქოს რაღაც ადამიანების ჯგუფს გონიათ, რომ ეს ფილმი ორ ქვეყანას შორის ინტრიგას გამოიწვევს და რაღაც კონფლიქტურ სიტუაციას უფრო გაამძვაფრებს, მაგრამ არანაირად ეს ფილმი იქნება ისტორიული. კიდევ ერთხელ შემიძლია დავაფიქსირო, ეს ფილმი იქნება საინგილოს იმდიადე სულისკვეთების ასახვა, რომელიც ჩემს კუთხეში არის. აქედან გამომდინარე ფიქრობ, კამერით ჩასვლა ფილმზე მუშაობა, ფიქრობ აზერბაიჯანის ოფიციალური ხელისუფლებისგან არ უნდა იყოს რაღაცა ხელშემშლები ფაქტორი. და თვითონ ჩვენი სახელმწიფოს მხრიდან, შესაბამისი უწყებების მხრიდან თქვენ გააქვთ იმის გარანტია, რომ გექნებათ რაღაც გარკვეული ლეგიტიმაცია იმისა, რომ აბსოლუტურად გამჭვირვალეთ და
კანონით დაშვებული ნორმებით, ანუ სახელმწიფოს მხრიდან კარგბანში გეკნებათ იმისათვის, რომ დავუშვათ იქ თქვენ უპრობლემოდ გადაადგილდეთ და ნუ მოდით ესე ვთქვათ, გარანტია არაფერს არ აქვს, ვინაიდან ვითარება არის მეტად რთული. ეხლა არის პრობლემები რა თქმა უნდა, მაგრამ თუ გადავიღებთ ამ პრობლემებს და წარმოვაჩენთ მაყურებლებს, ეს იქნება ისეთ კონტექსტში, რა თქმა უნდა, რომ არანაირი დაძაბულობა და არანაირი აგრესია უნდა იყოს. ეს უნდა იყოს კეთილმეზობლობის მოწოდება. ძირითადად აქცენტი იქნება გაკეთებული იმ კეთილმეზობლობაზე, რომელიც არის აქ ჩვენთან. დღესდღეობით უამრავი აზერბაიჯანელი ცხოვრობს საქართველოში. მივესალმები მე პატივს ცემ ზნეობის იმ გამოვლენებას, რომ მეზობელი ერის, თუნდაც სარწმუნოებას უნდა ცეპატივი, თუნდაც მას უნდა შეუწყო ხელი შენს ქვეყანაში იცხოვროს ადამიანურად. მაგრამ აი ეს რომ არის ჩვენთან და არ არის იქ, მე მინდა აპრივად ხდება. დიახ, ანუ ეს, ანუ ეს საზღვარი, რომელიც არის გავლებული საქართველოს და აზერბაიჯანს შორის, აი ეს სამხრივად დაასახავს იმის აქეთ არის ყველაფერი ძალიან მეგობრულად და ადამიანურად. ანუ ეს ფილმი იქნება უბრალოდ მოწოდება და უბრალოდ რბილად ნათქვამ ის წარეს იმართლე, რომელიცაც უნდა დაფიქრდე ყოველივე ადამიანი, თუნდაც საქართველოს არსებული ვინც ნახავს ნებისმიერ სტუდენტი, მოვიდეს ჩვენ გვერდზე და ადგეს თუნმე ესეთი პრობლემებია, ის გაიგოს ეს პრობლემები, თუ მოუნდება ამ ხუთხის დახმარება, მოუვიდეს ჩვენთან. ან ეს ფილმი მეფსახურება სწორედ ამას, უბრალოდ ვიცოდეთ, რომ ესეთი თული ვითარება და ყველა ერთად ადამიანურად და ძალიან თბილად და მეგობრულად გამოასწოროთ ეს ვითარება. არანაირი კონფლიქტი არ არის. ძალიან ხარ, მაგრამ ჩვენ დროში ვარ საკმაოდ შეზღუდულები, მოგეხსენებათ და მე აუცილებლად არ მინდა რომ ჩვენი ბლოკი დაასრულოთ ისე, რომ დავუშვათ მაიკოსაც არ მივცეთ თავისი აზრის გამოთქმის საშუალება. როგორ მოხდი ამ ორგანიზაციაში და რა მოგიყვანე? ოღონ ძალიან მოკლედ. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ანუ დაპატიჟებისთვის. რაც შეეხება ამ ორგანიზაციას, მე თვითონ ვარ წარმოშობით საინგილოდან და ჩემთვის როდესაც გავიგე ამ ორგანიზაციის შესახებ, მით უმეტეს ამ ადამიანებთან მქონდა ურთიერთობა. ანუ შენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი? უფრო მნიშვნელოვანი იყო, მით უმეტეს, როდესაც ხარ ადამიანი იმ კუთხიდან, რომელზეც არის ჩამოყალიბებული ეს არასამთავრობო, დიდი პატივი იყო და უფრო ყურადღებით მოვეკიდეთ და უფრო დიდი ინტერესითაც. და ვიმედოვნებთ, რომ ადამიანებიც გვერდში დაგვიდგებიან, თავიდან მართალია დიდად არ იყო ეს გამოხმაურება, მაგრამ რაც დავიწყეთ ეს ორგანიზაციები, თუნდაც კონფერენციები ან კონცერტები, მის შემდეგ ხედავთ აშკარად ინტერესი უფრო მზარდი გახდა. მე არ შემიძლია ჩვენი ბლოკი დავამთავრო ისე, რომ არ მოგცე ნიკას საშუალება შენი. მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან ცოტა ხანში აი აქ ჩვენ სტუდენტურ ტელევიზიაში ნიკა ოქროჯანიშვილი დაიწყებს საკუთარ საავტორო გადაცემას, ის მომავალი ჟურნალისტია და მე მინდა რომ ნიკა მეხა დაანონსოს თავისი გადაცემა. ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ტელეკომპანიასთვის ან ამ ერთობლივ პროექტზე მუშაობა. ეს გადაცემა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და რაც მთავარია ხას გაუსმევს, არ იქნება მარტო საინგილოზე გათვლილი, ეს იქნება დაუკლაჯეთზე, ეს იქნება საქართველოს ფარგლებს მიღმა დარჩენილი იმ ქართველებზე, იმ ქართულ სულისკვეთებაზე, რომელიც ჩვენს ფარგლებს მიღმა არის დარჩენილი. ფიქრობ, გადაცემა იქნება ძალიან საინტერესო, ფიქრობ, გადაცემა იქნება ძალიან ნაყოფიერი. ნაყოფიერი იქნება იმ ქართველებისთვის, რომლებმაც არ იციან ამ დაკარგული კუთხეების შესახებ. მე ისღა დამჩენია, რომ წარმატებები გისურვოთ ყველას ერთად თქვენს ფილმს, მაგრამ სანამ დავასრულებდეთ ამ ბლოგს, იქნება მაყურებელს უფრო გარკვევით უთხრა ნიკა, რა იქნება გადაცემის სათაური და როდიდან ექნებათ მათ საშუალება, რომ ჩვენი ტელეეთერით იხილონეს? გადაცემის სათაური იქნება დაკარგული საქართველო, დაიწყება ჩვეულებრივი სათაური და ამბობთ, რომელიც ძალიან კარგად მიესადაგება გადაცემის შინაარს. ახალი სეზონიდან დაიწყება საუბრობთ სექტემბრის ბოლოდან. და უკვე როგორც ვიცი, პირველი გადაცემისათვის შენ აქტიურად მუშაობ, რომ ესეთი მსუყე მასალები ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი იყოს. მე ზეჭვი არ მეპარება, რომ ძალიან საინტერესო გადაცემა იქნება, არა მარტო საინტერესო, ალბათ ტკივილიანიც ყველა ქართველისათვის და მე ძალიან მიხარია, რომ მსგავსი პატრიოტული თემები აღელვებს ამ თაობას. უფრო მოხარული ვიქნებოდი თუ თქვენ სულისკვეთებით უფრო მეტი და მეტი განიმშვალებოდნენ და ეს არის ის აუცილებელი პირობა, რომ ჩვენ მომავალი საქართველო გვქონდეს უფრო ძლიერი, თუ კი თითეულ ახალგაზრდას.
არ ექნება საკუთარი ეროვნული ღირსების შეგრძნება, საკუთარი ქვეყნის რეალურად სიყვარული და არამხოლოდ ჭიქით ხელში. თუ კი ისინი არ გაითავისებენ ქვეყნის ტკივილს და არ იქნებიან აქტიურად ჩაგმული ყველა იმ პრობლემურ საკითხში, რაც ამ ქვეყანას აწუხებს, იქნება ეს სოციალური, პოლიტიკური თუ ეროვნული თემები, მერწმუნეთ, რომ ქვეყანას ძალიან გაუჭირდება. და მე ძალიან მიხარია, რომ თქვენ ასე აქტიურად მუშაობთ, რომ სანატოლები შემოიკრიბოთ, რაღაც გაუღვიძოთ მას, ეს შეიძლება მიძინებული, ზოგში შეიძლება გააზრებულიც არა აქვთ ბოლომდე და ეხმარებით, რომ გაიაზრონ ეს ყველაფერი. და მე მოხარული ვარ, რომ თქვენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ, შეიძლება თვითონ არც კი გაქვთ გაცნობიერებული, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი და რამდენად საჭირო არის ჩვენი ქვეყნისათვის. და სწორედ აი ამიტომ, აქედან გამომდინარე, მე მინდა ეხლა მოგმართოთ ზუფასო ტელემაყურებლებო, ყველას, ვინც უყურებთ ამ ჩვენს გადაცემას ან შემდგომ ნახავთ, მე მინდა გთხოვოთ, მე მინდა მოგიწოდოთ იმისათვის, რომ დავეხმაროთ ამ ახალგაზრდებს ამ ფილმის გადაღებაში. 3000 ლარი არც თუ ისე კოლოსალური თანხა არის იმისათვის, რომ ჩვენ ყველამ ერთად ვერ მოვახერხოთ და ვერ მოვიციოთ ან არ შეუგროვოთ. მე მინდა ეხლა მოგმართოთ ისიც, რომ მე დღეს მაშინ ნიკას გადაცემის დაანონსებასთან ერთად დავაანონსებ კიდევ ერთ აქციას, რომ ვისაც რამდენი შეგიძლიათ, არა აქვს ამას მნიშვნელობა, თუნდაც თქვენგან გაღებული ერთი ლარიც კი ამ ძალიან საშვილიშვილო და მნიშვნელოვანი საქმისათვის, მერწმუნეთ, რომ შეიძლება სხვისგან გაღებული ათასების ტოლფასი იყოს. და დაგვიკავშირდით რედაქციაში მსურველებს, ვისაც გსურთ, რომ თუნდაც მცირედი წვლილი შეიტანოთ ამ ფილმის გაკეთებაში. ჩვენი ნომერი არის შეგახსენებთ 2-35-33-07 და ჩვენ შემდგომ უკვე დაგაკავშირებთ ამ ახალგაზრდებს და დავეხმაროთ მათ ამ ფილმის შექმნაში. ეხლა მე უნდა დაგემშვიდობოთ ჩვენი გამოწვევილი დრო ამოიწურა. მადლობა ყურადღებისთვის. და ჩვენ ვაგრძელებთ ურთიერთობას ასე, რომ არ გემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე და გისურვებთ წარმატებას.